დედა და სანდრო გახსნიან ახლა ახალ საკერავ მანქანას. ხოდე, ხელი გაწიე. ხელი გაწიე, ციცი გაწიე. ასე. მაგარი გაწიე. აბა გახსენი. ნაუ გამაჩიდა. აბა გახსნათ რა არის შიგნით. გამოიჩიკა. ეს არის გობინის დასამანქანის გასაწმენდი, შესახსნელი და ძაფის დასამაგრებლები, ეს ნიშნავს ძაფის მოსაჭრელი. შემდეგი არის სადენი, ევროპის სადენი. დედასთან გინდა? ეს არის სახელმძღვანელო და დისკი, რადგან კომპიუტერიზებულია მანქანა და შეგიძლიათ თავად გამოიგონოთ გვირისტების ფორმები და შემდეგ ჩაწეროთ ეს მანქანაში სპეციალური ადაპტერის მეშვეობით. რაისი არა? აი ეს ქუსლი. ქუსლი? სამუშაო ქუსლი. ამასო იდალი. ეს რა არის? აბა ეს ნახოთ დედიკო, ეს ნახოთ რა არის. აი ეს არის ჩანთა, რომლითაც შემდეგ იფარება მანქანა, რომ არ დაიმტვეროს. ახლა შევხსნათ ეს ყველაფერი. დი გაწი, მიდი. გაწი. გახსნა. გამოჩეკა. ვაჩა. გამოიჩინე. კაცი. ოპა, ძალიან ლამაზი და მაგარი ახალი საკერავი მანქანა. შევხსნათ ახლა ზედმეტი. მოცადე დედიკო ნელო, რაც ყველაზე მაგარია და აუცილებლად მჭირდებოდა, ეს არის სიჩქარის რეგულატორი, გააჩნია 79 გვირისტი და მათი კონტროლირება ხდება სპეციალურ პანელზე, რომელიც არის შავთეთრი. აი შევხსნათ ზედმეტი სამაგრები, დაცვის სამაგრები და ჩავრთავ მანქანას და მოგეწერი. გიჩვენებთ რომ მეტად კარგად მუშაობს. გობინები. და ეს შემდეგ. აგრეთვე ძალიან მაგარი არის ის, რომ გამჭვირვალე პანელი აქვს, ანუ ყოველთვის კარგად ხედავთ რა ხდება შიგნით. რაც აქ ინახე ოპენი პატარა საყვარელი მანქანაა, ძალიან კომპაქტური. 1300 ლარია მისი ღირებულება.